Ჯარდებული სააკაშვილის მსხვერპლად წარმოჩენის მცდელობა უშედეგოდ დასრულდა. დაქირავებული ლობისტების საერთაშორისო პრესაში შეკვეთილი სტატიების და თბილისში ემპათიის მიერ შეთხზული 3000 გვერდიანი გაუგებარი დასკვნის მიუხედავად, მოსამართლე მიიჩნია, რომ პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობა მისი გათავისუფლების ან საჯარის გადავადების საფუძვლად არ ყმარა. მარიამ ქართველიშვილი თითქმის ორთვიანი კამპანიის კრახის შესახებ. ბატიმარ სააკაშვილის ქვეყნიდან გაყვანის ოპერაცია ჩავარდა. ყოფილი პრეზიდენტისთვის მისჯილ წლებს მარიამ ჯიშკარიანის დასმულმა 47-მა დიაგნოზმა ვერაფერი დააკლო. ორთვიანი მასშტაბური პიარ კამპანია ეგროწოდებულ მოწამლულ და ნაწამებ სააკაშვილზე ფიასკოთი დასრულდა. მოსამართლე არევაძემ ბატიმარს დამაჯერებლობა დაუწუნა. Arada პატიმარმა პაციენტმა პალატიდან საკუთარი მდგომარეობის დემონსტრირება რამდენჯერმე სცადა. Პირველად მაშინ, როდესაც ქართული საზოგადოებისთვის სათქმელი არაფერი ჰქონდა და უკრაინულად საუბრისთვის მოსამართლემ სხდომიდან გათიშა. მეორედ კი მაშინ, როცა დაკლებული კილოგრამების სადემონსტრაციოდ მაისური წარწერით „მე უკრაინელი ვარ“ აიწია. Ის რაც კადრს მიღმა დარჩა, პენიტენციურმა სამსახურმა გაასაჯაროვა სიმულაცია საშელისგან თავის არიდება და მართსაჯულებისთვის ხელი შეშლა. Სამი მოტივით რატი ბრეგაძის უწყება სააკაშვილის და კლინიკა ვივა მედის ყოველდღიურობა საზოგადოებას ანახა. სამედიცინო მედამ, რომელსაც კადრებში პატიმარი ნივთებს ესვრის, სასამართლოში დაკითხვის შემდეგ სააკაშვილის პალატაში შესვლაზე ზეწოლისა და შეურაცხყოფის გამო უარი თქვა. სააკაშვილის გადარჩენის მოწოდებით სხდომების დაჩქარებულ რეჟიმში ჩატარების მოთხოვნის პარალელურად ადვოკატები მოწმებს ყოველდღიურ რეჟიმში იძახებდნენ. სია იმდენად გრძელი აღმოჩნდა, რომ საბოლოოდ ის დაკორექტირება გახდა საჭირო. სჯავრდებულისგან აღებულ ნიმუშებში ერთ-ერთი მძიმე მეტალი, კერძო ბარიშხანი, არ აღმოჩნდა. დოქტორ გოლდსმიტის ჩვენებამ, რომელზეც ადვოკატები დიდ ფსონს დებდნენ, საქმეში იმაზე მეტი კითხვის ნიშანი გააჩინა, ვიდრე იქამდე იყო. ამერიკელმა ტოქსიკოლოგმა ჯერ პაციენტ სააკაშვილის მოწამვლა დაადასტურა და მოსალოდნელი ლეტალური შედეგი დაანოსა, შემდეგ კი თქვა, რომ სააკაშვილის ორგანიზმში ყველა ნივთიერება დასაშვებ ზღვარზე იყო. მეტიც, ამერიკულმა ლაბორატორიამ დარიშხანის კვალს საერთოდაც ვერ მიაგნო. ამავდროულად დასკვნაში საუბრობს დარიშხანის მოწამვლაზე. კი, მაგრამ მე ძირითადი აქცენტი გაკეთებული მქონდა ვერცხლის წყალზე. სასამართლოს სხდომების პარალელურად საერთო სურათის დამძიმებისთვის პაციენტმა რეანიმაციულ განყოფილებაში გადაყვანაც მოითხოვა. მას შემდეგ, რაც აუხსნეს, რომ მის გვერდით რეალურად მძიმე ავადმყოფები იქნებოდნენ და იქ მნახველებს ვეღარ მიიღებდა, გადაიფიქრა. სასამართლოს ქრონიკიდან გაირკვა, რომ სააკაშვილი ჭამს იმას, რაც უყვარს და ჭამს მაშინ, როცა უნდა. მსჯავრდებული ყოფილი პრეზიდენტის საკუთარი ჯანმრთელობის ხარჯზე თავისუფლების მოპოვების მცდელობას სასამართლოს უარის მიუხედავად აგრძელებს.